სააკაშვილი ნაციონალურ მოძრაობას შლის ჩემი აზრით ბიძინა ივანიშვილის დავალებით ან მასთან შეთანხმებით. თინა ბოგუჩავა გამოვიდა და ღიად თქვა, რომ ის ჯერჯერობით პარტიის ყრილობამდე არის ნაციონალური მოძრაობის ლეგიტიმური თავმჯდომარე, ანუ სანამ ახალს არ ჩაირჩევენ, ძველი არის, ხო? და მისი განცხადებით ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს უკანასკნელი ეს 30 ივლისის შეხვედრა იყო არალეგიტიმური, სადაც გადაწყდეს ყრილობის საკითხები. ამის მიზეზად ბოგუჩავა ასახელებს იმას, რომ პოლიტიკურ საბჭოში შედის 130 ადამიანი, სხვას ესწრებოდა 40-მდე ადამიანი. არც მოქმედი თავმჯდომარე, ანუ თვითონ, არც მისი არც ერთი მოადგილე, არც რეგიონული ლიდერების უმრავლესობა ამ სხდომას არ ესწრებოდა. ანუ მოტეხეს ესენი. და ბოგუჩავა იმას წამობს, რომ მიხეილ სააკაშვილმა ციხიდან გასცა ბრძანება პეტრეთის ქალიშვილისთვის, რომელიც გენერალური მდივანია პარტიისა, რომ რაც შეიძლება სწრაფად ჩაატაროს ეს ცვლილებები და ყრილობა. ანუ კიდევ ერთი განხეთქილებაა ხო აშკარად ახლა პარტიის მოქმედი თავმჯდომარე პარტიის პოლიტიკური საბჭოს გადაწყვეტილებაზე ამბობს, რომ არალეგიტიმური არის. თან როგორ გადაწყვეტილებაზე? ყრილობის მოსამზადებელ გადაწყვეტილებაზე, ხო? აქედან გამომდინარე, მე ადრეც ვიძახდი ამას, მეგობრებო, ხო, ეხლა ცალფეხზე მკიდია ყველა პოლიტიკური პარტია, სიმართლე რო გითხრათ. არა ვარ არც ერთის მოტრფიალე და მე ხոտები, ჩემთვის თავარია ბორია ივანიშვილის რუსული რეჟიმი გაპაღურდეს საქართველოს და მივახციოთ თავისუფალ არჩევნებს. ადრეც მithქვია მეთქი, რომ სააკაშვილი ყველაფერს აკეთებს თავისი პარტიის გასანადგურებლად. რომ გითხრათ ეს მე ძალიან წინს მეთქი და გულს მიკლავს მეთქი, არა, მაგრამ შემთხვევაში ოპოზიციურ ფლანგზე რაც ხდება, ეს აქედან არის ჩემთვის მნიშვნელოვანი. მელიას შემთხვევაში ხო რა უყო, გადატრიალება მოუწყო, ასე თქვა, შიდა, როგორც კი მელიას რაღაც რეიტინგი გაუჩნდა სააკაშვილმა საფრთხე იგრძნო მისი მხრიდან, რომ მასზე შესაბამისად მასთან მიახლოებული რეიტინგი ექნებოდა. ხაბეიშვილით გადაატრიალა, მე ხაბეიშვილი, რომელიც გახვიროდა, რომ მიშას გამოვიხსნით ციხიდანო, ამისთვის უნდა მოვიდეო თავმჯდომარედ ერთი აქციაც არ ჩაუტარებია ციხესთან, ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად. შემდეგ ბოგუჩავა დასვეს და ისე ასე მანუკა ჟორჟოლიანით ჩაანაცვლა სააკაშვილმა. ბოგუჩავა მაშინ როცა უთხრა, რომ შენ იქნები პარტიის მომავალი თავმჯდომარე ერთი კვირით ადრე ეს, თავად ბოგუჩავამ თქვა. აი ესეთი ამბებია, აი ეს დონხალი, რაც ნაცნობობაში ტრიალებს, მივიძგებს იმისკენ, რომ კიდევ უფრო გამტკიცდეთ ჩემს ადრინდელ პროგნოზში, რომ მიხეილ სააკაშვილი ბიძინა ივანიშვილის დავალებით ანადგურებს საკუთარ პარტიას და ამას კიდევ ის უნდა დავუმატოთ, რომ რასაც მიხეილ სააკაშვილი აკეთებს ეს ბოლო თვეების განმავლობაში, ეს პირდაპირ ბიძინა ივანიშვილის წისქვილზე ასხამს წყალს. კერძოდ, მისი გაუთავებელი თავდასხმები ოპოზიციურ ალიანსზე, ეგრე ქვია, ხო? 9 პარტია რო შედის. და გეგმაზომიერი დისკრედიტაცია ყველასი, ხან იმის ბიჭები არიან, ხელის ბიჭები, რა ქვია, ნიკა გილაურის, ხან ეს არ და იმ ნიკა გილაურს ამდენადაც მე ვიცი, სანამ გვარამია მელიას პარტიასთან დაიწყებდა დაფინანსებაზე ლაპარაკს გილაური, თვითონ ქონდა სააკაშვილის პარტიას ნიკა გილაურთან მოლაპარაკებები, რომ დაეფინანსებინა ნაციონალური მოძრაობა, მაგრამ ეს არ შედგა. შემდეგ გადაერთო იმ გილაური იმ გვარამია მელიას პარტიას. მოკლედ რა მნიშვნელობა აქვს? გვარამია მელია თუ ნიკა გილაურისგან ბორია ივანიშვილთან შეთანხმებით იღებდნენ ფულს საარჩევნოდ 2024 წლის 26 ოქტომბრის არჩევნებზე, სააკაშვილი ამაზე ლაპარაკი რატომ დაიწყო 2026 წლის მაისში თუ აპრილში. წელიწადნახევარი რატო არ იღებდა ხმას, მაგრამ როგორც ჩანს, იმ გეგმაში, რომელიც ითვალისწინებდა ოპოზიციის განადგურებას, ასე დასჭირდა, რომ ახლა უნდა ელაპარაკა. რატომ შედიოდა მიხეილ სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობა ოპოზიციურ ალიანსში? ხო შევიდა ნაციონალური მოძრაობა. თუ სააკაშვილმა იცოდა, რომ ნიკა გვარამიას და ნიკა მელიას პარტია, თუ ალიანსი ის 4 ნომერი
ბორიასგან ხელდასმული ნიკა გილაურისგან ფინანსდებოდა. ლოგიკა ხომ არსებობს კაცო ამ დედამიწაზე, ამის დედავატირე. ნაცებო თქვენც ხო უნდა გაიაზროთ რაღაცეები, რა ვიცი. კაცმა გადაწყვიტა რომ წყალსაც წაუღია საქართველო, მთელი ოპოზიცია, თუ ის არ იქნება ნომერ პირველი ლიდერი თეთრ ცხენზე ამხედრებული რაშის უნაგირზე. და არ გამოვა ბიჭო ეს და ახლა მაგას რა დიდი მიხვედრა უნდა რომ საქართველოში არსებული ოპოზიციური, ავიცი, სპექტრის და საპროტესტო მოძრაობის აბსოლუტური უმრავლესობა 80% მინიმუმ ეწინააღმდეგება იმას რომ იჯდეს მიხეილ სააკაშვილის ფრთებ ქვეშ და მისი დროშის ქვეშ გაერთიანდეს. არ გამოვა ეს, არ აქვს სააკაშვილს ამის რესურსი. თუ არა არ იცის თვითონ ვერ ხვდება ადეკვატურობა დაკარგული აქვს, უთხრას ვინმემ რა ვიცი, რომ ანგრევს ოპოზიციურ ერთობას და ანგრევს სააკაშვილი ივანიშვილის მოწინააღმდეგე ოპოზიციურ და საზოგადოებრივ საპროტესტო ფრონტს. და მე კიდევ უფრო წმუნდები და უფრო წმუნდები სააკაშვილი ამას შეგნებულად დაკეთებს. რატომ? იმიტომ რომ შეიძლება არსებობს როგორც ადრე შეთანხმება ორია ივანაშვილთან, რომ ოპოზიციური ფლანგის განადგურების შემდეგ მას გაუშვებენ უკრაინას გადასცემენ. ადრე იყო ეგეთი პრეცედენტი უკვე, როცა სააკაშვილი ახალი დაჭერილი იყო და გახვიურდა მე უკრაინელი პოლიტიკოსი ვარ, საქართველო არ მაინტერესებსო. ტელევიზორსაც კი უკრაინულ არქივს უყურებო და ქართული პოლიტიკა არ მაღელვებსო. აი ეს სააკაშვილი მაშინ მოქმედებდა მის ადვოკატად დანიშნულ შალვა ხაჭაპურიასთან ერთად და შალვა ხაჭაპურიძე კიდევ ცნობილია როგორც კოცებთან დაახლოებული პირი. ამიტომ აიყვანა შალვა ხაჭაპურიძე მიხეილ სააკაშვილმა ადვოკატად ციხიდან რომ დალაგებულიყო კოცებთან და ყველაფერს აკეთებდა რომ მე ნაციონალურ მოძრაობასაც დავშლიო და დავაპაუზებო. ეგეთი მესიჯებიც გამოგქონდა შალვა ხაჭაპურიძეს მიხეილ სააკაშვილისგან. ოღონდ გამიშვით აქედანო და უკან არ მოვიხედავო. ხო? ხო არაფერს არ ვიგონებ კაცო, მე რაში მაინტერესებს ახლა იქ შიდა ინტრიგები და რაღაცა. მე საქმეზე ვლაპარაკობ. იმ საქმეზე, რომელმაც უნდა გადაარჩინოს ჩემი სამშობლო ნაციონალურ მოძრაობასთან და მის ხარდამჭერებთან ერთად. ხო? ეს არის ჩემი ინტერესი და ყველას მინდა თვალები აეხილოს კაცო. რას აკეთებს თქვენი ლიდერი? ნანუკა ჟორჟოლიანით თინა ბოკუჩავას ჩანაცვლება. ახლა არც ერთია ჩემი დაქალი და არც მეორე, ხო? არ მაინტერესებს საერთოდ. მოსულა ეგეთი რაღაცა, ეს წაადგება პარტიას და აგერ განხეთქილება უკვე კაცო, თქვენი თავმჯდომარე იძახი ჯერ კიდევ მოქმედი, სანამ ახალს არ არიჩენ, რომ არალეგიტიმურ პოლიცსაბჭოებს აწყობ და არალეგიტიმურ ამზადებთ ყრილობას. მოქმედი თავმჯდომარის გარეშე, რომელიც არის თინა ბოკუჩავა. სანამ ახალი ყრილობა ჩატარდება და არ არიჩევს ახალ თავმჯდომარეს, ის არის თინა ბოკუჩავა, რომელიც პირდაპირ გადანაშაულებს სააკაშვილს ადანაშაულებს პირდაპირ რაღაც გადატრიალებას აწყობს იქ პარტიაში და ამით იწვევს განხეთქილებას ახალს, როგორც ნიკამელიამ და იმე გვარამიემ და ვინც იყვნენ, იქ გაიყვანეს თავის ნახევარი პარტია და დატოვეს ნაცმოძრაობა აქეთკენ მიდის მორიგი საქმე და ახლა ერთხელ ასე განადგურდება პარტია დაიცლება ამ ხელა რესურსისაგან და მეორე დაგე რაც დარჩა იმასაც ანახევრებ. და ვიცი, სხვა რა უნდა მოიაზრო ამის გარდა. ბოლოს კიდევ ერთხელ დავამთავრებ მას იმით, რაც უკვე 1-2 ჯერ გითხარით და ძალიან მარტივი მაგალითია. აგერ ჩვენ თვალწინ რა ერქვა იმას. ბერი ნიკოლოზი ბაგრატიონი ვარ და პატრიარქი ვარ და რა ვიცი, მესია ვარ რო იძახდა, იმის მიერ შექმნილმა სექტამ მოკლა საკუთარი სექტის შემქმნელი. ბერი ნიკოლოზი მოკლეს საკუთარმა მიმდევრებმა, იმიტომ რომ ექიმი არ შეუშვეს მის სახლში. ხო გახსოვთ ეს ამბავი? 3 დღე წამებით მოკვდა ბერი ნიკოლოზი იმის გამო, რომ მასთან ექიმი არ დაუშვეს, რადგან ლაპარაკობდნენ, რომ ღმერთს და წმინდანს რა თუნდა ექიმიო. და წამებით მოკვდა ეს კაცი, იმიტომ რომ დაადგინა ექსპერტიზამ, რომ 3 დღე იქიდე ვიცოცხლა. იმ დღიდან როდესაც ექიმი მივიდა მის კარებთან და არ შეუშვეს, 3 დღის შემდეგ მოკვდა.
ხო და ასევე ეს მაგალითი პარალელი გაიგაზრეთ. სააკაშვილის თქვენ თვითონ კლავთ, იმიტომ რომ ხას უჭერთ მის ყველა ახირებას. ბორია კიდევ გადააგდებს ალბათ, როგორც წინა ჯერზე გადააგდო და უფრო გაუხანგრძლივდება ციხეში ყოფნის ამბები სააკაშვილის. ანუ თხელს აწერთ თქვენივე ლიდერის კვლელობას, თვითკვლელობას, რა ვიცი, ადგენთ ის დაარქვით. არ გამოვა კიდევ ერთხელ ვიმეორებ ოპოზიციის ლიდერად მიხეილ სააკაშვილის ერთპიროვნული მოჯდომა თავზე. ამისთვის არ ტყამს, ამისთვის დისკრედიტაციას უკეთებს მთელ ამ ოპოზიციურ სპექტრს, რომლის მიმართაც მე არავითარი ბმა არ მაქვს და არც მაინტერესებს, კაცო, ესენი ლიბერალები არიან და მე ეროვნული და კონსერვატიული ქრისტიან-დემოკრატიული ზვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას იდეების მიმდევარი კაცი ვარ, ახლა შვაშია ჩემთან ეგენი, ხო? აი ასე, თუ გინდა გადავარჩინოთ საქართველოს ბორიას რუსული კოძბანდისგან და მონობისგან და ეს კოძბანდა ძალიან სუსტია, გავანებოთ თავი კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომელიღაც არაადეკვატური ლიდერის დევნას, ერთპიროვნულად რომ უნდა ნაპოლეონად მოგვევლინოს, არ გამოვა მისგან ნაპოლეონი, მხოლოდ ფსიქიატრიულ პალატაში შეიძლება ეს, მაგრამ რეალობაში არა. და გავერთიანდეთ ყველა ის ძალა, რომელსაც გააზრებული აქვს, რას ნიშნავს საქართველოსთვის ამდენად მომაკვდინებელია ეს რუსული კოძბანდა. ხომარტივია, სამშობლო არის გადასარჩენი და ეს რაც სააკაშვილი აკეთებს, არა მარტო საკუთარ პარტიას ანადგურებს, არამედ მთელ ოპოზიციურ და მთელ საპროტესტო სივრცეს უნადგურებს ქართველ ხალხს. ბორიას წისქვილიზე წყლის დასმით და იმას კიდევ ერთი მაგალითი ამასაც თქვი. როგორ წარმოგიდგენიათ ახლა ბორიას რომ არ აწყობდეს სააკაშვილი გაავრცელებდა თავის მიმართვებს სასამართლოდან, აი ვითომ ლეპტოპით იღებს ისაო რა ქვია ადვოკატიო, სხვა პატიმრების ადვოკატები ლეპტოპით ატოვერ იღებენ პატიმრების გამოსვლას. ხო, თვალსაჩინოა რომ ბორიასთვის არის ეს სასაგებლო სააკაშვილმა ილაპარაკოს ეს რასაც ისაც ლაპარაკობს იმ სასამართლოს ხონამდე ეს გავრცელდეს. იმიტომ რომ ეს არის ოპოზიციის დისკრედიტაციისთვის და ოპოზიციის განადგურებისთვის გაკეთებული განცხადებები. ბორიას საქმეს აკეთებს ნაცებო სააკაშვილი იმ სასამართლოს თომიდან გამართულ მიტინგებზე. მეტი როგორ უნდა დავღეჭო. ღმერთმა გაგვინათლოს გონება და ღმერთმა შეგვაძლებინოს ერთიან ფრონტად გაერთიანება. მე კიდევ ამას ვიძახი, აუცილებელია სასწრაფოდ უნდა მოხდეს ამ ძალიან დასუსტებული შიგნითაც და დასავლეთიდანაც ძალიან მოძულებული და ძალიან შებერტყილი პანღურამორტყმული ქოცნების წინააღმდეგ უნდა მოხდეს ყველა პოლიტიკური, რეალურად ოპოზიციური ძალის გაერთიანება და ყველა საზოგადოებრივი საპროტესტო ორგანიზაციის გაერთიანება. ერთიანი წინააღმდეგობის ფრონტის ქვეშ, რომ იყოს აქ ალტერნატიული ძალა წარმოჩენილი დასავლეთისთვის, რომ აი ხედავდნენ ვინ არის აქ საქართველოს თავისუფლებისათვის მებრძოლი ხალხი. მორჩა, გაერთიანდით ერთად ყოველგვარი ბელადის გარეშე, გადავაგდოთ ეს ფუჭი ოცნებები, საერთო სახალხო გაერთიანება მოხდეს პოლიტიკური პარტიებისაც და საზოგადოებრივი ორგანიზაციებისაც. მეტი რაღა თქვა ახლა. ამას ვამბობ 2024 წლის 27 ოქტომბრიდან, როდესაც 26 ოქტომბრის არჩევნები გადაგვახია თავზე ბორიამ და თქვა რომ ჩვენ აღარაფერს წინაშე აღარ დავიხებ და კიდევ ბოლოს იმასაც ვიტყვი ახლა. არჩევნების თაობაზე უნდა მივიღოთ თუ არა მონაწილეობა არჩევნებში თუ არა ესეთ. ყველა ის პარტია პირდაპირ ლელო გახარია რომლებიც აპრიორი ამ თავით ამბობენ თანხმობას საიმისოდ რომ ჩვენ ყველა შემთხვევაში ვიღებთ არჩევნებში მონაწილეობას, არიან მოღალატეები. რადგან პარტია არ უნდა ამბობდეს წინასწარ ამ საარჩევნო გარემოში, ამ დრაკონულ სისტემაში, რომ ჩვენ ვიღებთ ყველა შემთხვევაში მონაწილეობას. შენ უნდა გაერთიანდე ყველასთან ერთად და უნდა მოითხოვო ამ სისტემის, ამ დრაკონული სისტემის გააკეთილშობილება. პირობები უნდა წააყენო, რომ გააკეთილშობილო ეს პირობები საარჩევნო სისტემა, ხო? თუნდაც იმ მილიონამდე ემიგრანტს ხმის უფლება უნდა დაუბრუნდა. შენ როცა ყოველივე ამის გარეშე ამბობ, რომ მე მაინც ვიღებ არჩევნებში მონაწილეობას, რა გიჟია ოცნება, რომ ახლა
თუ შენ ისედაც მიიღებ ამ არჩევნებში მონაწილეობას